შენ ისევ აქ ხარ? უკვე გვიანია. სად წავიდე ქერემ? წასასვლელი არა მაქვს. ჩემთვის ყველგან სიცარიელეა. წამოდი კლუბში წავიდეთ, ცოტა გამშვიდდები. გმადლობ, არ მინდა. ცოტა ხანში სახლში წავალ. შეჰრაზადს ელაპარაკე? ჩემს ზარს არ პასუხობს. ბევრს მუშაობს, დრო არა აქვს. სად მუშაობს? არგუნის არქიტექტურულ კომპანიაში. მუშაობა დაიწყო? ხო, ბენომ მითხრა. რამდენიმე დღის წინ. შენ და ონური რომ შერიგდით მიხარია. ხო, მაგრამ მაინც ვერ ვთანხმდებით. ნეტა შეჰრაზადის ამბავი მალე დამთავრდეს. ჯობია ცოტა ხნის წინააღმდეგობა აღარ გაუწიო. ახალგაზრდების სიყვარული ხომ იცი? დიახ, მაგრამ ონური ახალგაზრდა აღარ არის. ოჯახი უნდა შექმნას. ასეთ შეუფერებელ სიყვარულზე რატომ ხარჯავს დროს? ხო, მაგრამ შენც მეტისმეტი მოგდის. არ გეწყინოს, მაგრამ მაშინ შეჰრაზადს შეურაცხყოფა მიაყენე. ონურიც გაბრაზდა. ცოტა ხნით გაჩერდი. ეს სიყვარული მაინც დამთავრდება. მაგრამ შენ ონურის თვალში პატივისცემას დაკარგავ. გეტყვის, შენ არ გინდოდა და იმიტომ დამთავრდაო. რომ არ დამთავრდეს. თუ არ დამთავრდა, მაშინ ჭეშმარიტი სიყვარული ყოფილა. მერე? ვეღარაფერს გააკეთებ. შენ ამ ურთიერთობის მომხრე ხარ სევა. ხომ ასეა? მომხრე არ ვარ. მაგრამ თუ სიყვარული ჭეშმარიტია, ვფიქრობ, ხელი არ უნდა შეუშალო. იგივე შენ რომ დაგიმართოს. რას გააკეთებდი? არ ვიცი. Bilemiyorum. ალბათ წინააღმდეგობას არ გავუწევდი. შვილიანი ქალი შვილის დაკარგვას ხომ ჯობია. ადექი ვისაუზმოთ. ოსმან, შენ ჩაი მოამზადე. გაიღვიძე, გათენდა. ჯერ მზე არა მოსულა. რთული კვირა იყო. გუშინ ადრე დავწექი. 12 საათი მეძინა. კარგად დავისვენე. რა ფილმმა დამაინტერესა, რომ მორჩე უკვე პირველი საათი იყო. ადრე წვები ხოლმე? არა, დილამდე შემიძლია ვიჯდე, მაგრამ ადრე ადგომა რომ მიწევს. ადრე მეც მიყვარდა ღამის გათენება. ახლა აღარ შემიძლია. დავბერდი. ბენო. ადრე რომ ვილაპარაკეთ. ბედნიერი არ ვარ რომ მითხარი. ბევრი ვიფიქრე ამაზე. Mutsuz da değilim. მაგრამ უბედურიც არ ვარ, ხომ გითხარი? მე მინდა რომ ბედნიერი იყო. Mutluyum Kerem. ბედნიერი ვარ ქერემ, მართლა. მაშინაც ბედნიერი ვარ, როცა მხოლოდ მე მიყვარს. გინდა თქვა რომ არ მიყვარხარ? Hayır. არა. უბრალოდ Sevmek, sevilmek. მე რომ მიყვარს, ის უფრო მნიშვნელოვანი გახდა ჩემთვის. შენ ყოველთვის ასეთი ხარ? მხოლოდ გასცემ? საპასუხოდ არაფერს ელე? Kesinlikle. ასეთი დავიბადე. საკუთარ თავს უსამართლოდ ექცევი. რა ვქნა, ასეთი ვარ. Neyse boş. კარგი გვეყოფა. E, ჩვენი გასეირნება დამთავრდა? რაღაც მოვიფიქრე. ბერლინში ჰაინეშტრასეზე ერთი კაფეა, რაკაუფი. ის ადგილი იცი? სულ მოტოციკლებით დადიოდნენ. ვიცი, ძალიან მიყვარდა ის ადგილი, სულ მინდოდა წასვლა, მაგრამ არავინ მომყვებოდა. ერთხელ წავიდეთ. ბერლინში? ხო, ერთ შაბათ-კვირას. Cumadan bineriz. პარასკევს გავფრინდეთ, კვირას საღამოს დავბრუნდეთ. არ მჯერა, შეუძლებელია. Onur Bey. ონურ ბეი კაბინეტშია? Ah, ne diyorsun? რას ამბობთ? Nasıl olmuş? როგორ მოხდა? Kaç? რამდენი კაცი? Aman Allah'ım. ალაჰ. იერებათანის წყალსაცავი ისევ არსებობს? სასაცილო ხარ, რა თქმა უნდა, ბიზანტიელების დროიდან არსებობს. დიდი ხანია არ ყოფილვარ. ასე მგონია თითქოს ეგ ადგილი აღარ არსებობს. პირველი შეყვარებული სკოლიდან წყალსაცავის სანახავად წავიყვანე. პირველი შეყვარებული იერებათანის წყალსაცავის სანახავად წაიყვანე? ბავშვები ვიყავით. რნელი ცივი ადგილია. მიფიქრე შესცივდება, შეეშინდება და ჩავიხუტები მეთქი. მოდი დღეს სამსახური გავაცდინოთ და იერებათანის წყალსაცავი მოვინახულოთ. სერიოზულად ამბობ? რატომაც არა, სერიოზულად ვამბობ. უგაცრავად. გისმენ ნურჰაია თანიმ. რას ამბობ? ახლავე მოვდივარ. გისმენ? ონურ გამარჯობა. გამარჯობა ქერემ. რამე მოხდა? შენი ხმა არ მომწონს. საშინელება მოხდა. ოთხი ადამიანი დაჭრილია. მათი მდგომარეობა როგორია? ერთი მძიმედაა დაჭრილი. რეანიმაციაში გადაიყვანეს. ორი შედარებით უკეთაა. ერთს ტყვიამ მხოლოდ ხელი გაუკაცრა. ეს ამბავი როდის მოხდა? დაახლოებით 6 საათზე. მუშები სამუშაოზე წასასვლელად ემზადებოდნენ. როგორ მოხდა? რამე გაარკვიეთ? არაფერი ვიცით, ახლა პოლიციელებს ველაპარაკეთ. გვიცხრეს რომ ჯიპით ყოფილან, საბურავის კვალით გაარკვიეს. დოღან კამერა შემთხვევის ადგილისკენ შეაბრუნე. Vay be. Şu hale. ნახეთ რა ხდება. მუშებს საერთოდ არაფერი გაუგიათ? ასეთ დროს მანქანის მოსვლის ხმა უნდა გაეგოთ. გაიგონეს, მაგრამ გზაზე უამრავი მანქანა დადის და ყურადღება არ მიაქციეს. დაჭრილები სად გადაიყვანეთ? იბნი სინაში. დაჭრილებს ყურადღება არ მოაკლოთ დოღან. ექიმებს დაელაპარაკეთ, გაარკვიეთ რა სჭირდებათ. რა თქმა უნდა, საავადმყოფოსთან მუდმივი კონტაქტი გვაქვს. მედიამ რამე შეიტყო? ჯერ არა. კარგი, ტერიტორიის დაცვა გააძლიერეთ, მედიამ რომ არ შეიტყოს რამე. გასაგებია ქერემ ბეი. დოღან, ჩვენც მალე ჩამოვალთ. გელოდებით. მუშებს თქვენი გამხნევება სჭირდებათ. კარგი დოღან, გმადლობ. მანდ დარჩი. გასაგებია. ძალიან მწუხარ. ცოტა ხნის წინ გავიგე. ჰალიტ ნინეს ფონდის ჯილდოს აღებას ელოდი? არ ველოდი. მსოფლიოში ცნობილი არქიტექტორები იღებენ მონაწილეობას, მეგონა ვერ გავიმარჯვებდი. მოულოდნელი იყო? ძალიან. ჩვენც გაგვიკვირდა, მაგრამ გაგვიხარდა ეს ჯილდო თურქმა არქიტექტორმა რომ აიღო. რამე სხვა ჯილდოს აღებას ხომ არ ელე? არა, იმედია სხვებს ერთად ავიღებთ. ბინიაფიმ შენზე უარი როგორ თქვა? ასეთი წარმატებული არქიტექტორი ხარ. სინამდვილეში რა მოხდა შეჰრაზად? რამე პრობლემა იყო? არა, არაფერი. Sonuçta orası bir დიდი ჰოლდინგია. Çok formal. და გამუდმებით ოფიციალური ურთიერთობა გიწევს. ერთი წუთით ვერ იცვენებ. მართალი ხარ. დიდ ჰოლდინგში ვერც მე ვიმუშავებ. Bir teklif al. თუ შემოგთავაზებენ, მერე ვნახოთ როგორ იტყვი უარს. Aa, hiç არა, მართლა. gelemem öyle. ძალიან საპასუხისმგებლოა. უფროსი აქ რომ არის ასე, ამიტომ ლაპარაკობ. Diğer şans. ჩვენ ტერიტორიებზე დასვა ყველგან გაამგაცრეთ? Hemen. აუ. Peki. საღამოს დაბრუნდებით? Akşama. რა თქმა უნდა. Celil ჯელილ ქარაბაში კიდევ რამეს თუ მოიმოქმედებ და არ მეგონა. Hala içeriden. ციხიდან არ გვეშვება. არ მჯერა. Bizi yıldıra... მგონია რომ შეგვეშინებს, მაგრამ ცდება. ნუ ღელავთ. Sıkmayın canınızı. Bu asalaklar ამ არამზადების თუ შეგვეშინდა დამთავრებულა ყველაფერი. Holdingi მაშინ ჰოლდინგი დავხუროთ. Hadi. მართალია, მშვიდობიანი მგზავრობა. გმადლობ. Bilgilendirin. ყველაფერი გამოგებინეთ. კარგი. გამარჯობა ნადიდე ჰანიმ. მობრძანდით. გამარჯობა. კერავთან საქმე მქონდა. Buraya kadar gel. რადგან აქამდე მოვედი, თქვენთან შემოვლა გადავწყვიტე. Bir kahvelerini içeyim dedim. ძალიან კარგი. Ah. Nasıl? როგორ ხართ ელმას ჰანიმ? Çoluk. ბავშვები როგორ არიან? İnşallah. Çok şükür. მადლობა ალაჰს. ყველა კარგად არის. Siz de iyisiniz. იმედია თქვენც კარგად ხართ. Allah bu. ალაჰის ნებით კარგად ვართ. Amin, amin. Hadi kızım. მიდი შვილო, ყავა მოგვიდუღე. Ortaydı değil mi? შაქრით არა ნადიდე ჰანიმ? ნუ შეწუხდებით. რას ამბობთ, რა შეწუხებაა? Vitrin iyi oldu ama ვიტრინა კარგი გამოვიდა, მაგრამ იქნებ გამყიდველი შეგეცვალა. İçime pek. არ მომწონს. Sen nasıl? როგორ შენ გინდა? Dostu diyorlar adam için. მეგობარიაო ამბობენ. ნახე, ქმარი ვითაა? სალარო სტანცის მაღაზიის პატრონი ვით იქცევა. რამდენიმე დღის წინ აქ ცოლი მოსულა. რას ამბობ? ყველაფერი დაუმსხვრევია. Ben biraz ცოტა ხნით გავალ. რატომ? Biraz hava. ჰაერზე გავისეირნებ. Bu da güzelmiş. Ne dersin? Bir şey ister. რამე წამოგიღო? არა. Gecikmez. დააგვიანებ? არა. ცოტას გავუვლი. Şu. Şu da güzel. Ay, ay sarı Karar çok verebildin mi hanımlar? Yok acaba şunu mu alsam? Elmas Hanım. ელმას ჰანიმ. რამე მოხდა? Yok. არა, არაფერი. Var. რაღაც ხდება. Bir kabahat. რამე დავაშავეთ? Ya არასწორად ხომ არ მოვიქეცით? işledik. Estağfurullah. რას ამბობთ? Bizim bir kabahat. დამნაშავეები ჩვენ ვართ. Anlamadım. ვერ გავიგე. Teessüf ederim. მოპატიეთ ნადიდე ჰანიმ. Memleket. ნათესავები ვართ. Hı. İnsan bir. რატომ არ გაგვაგებინეთ? Bu evi satıyorum. ამ სახლის გაყიდვას თუ აპირებდით? Bakın der. Ne diyorsun? რას ამბობთ ელმას ჰანიმ? Ay neyi satmışız? ვერ გავიგე რა გავყიდეთ. Bu daireyi satmışsın. ეს ბინა გაგიყიდიათ. Cansel. ვიღაც ქალმა ჯანსელმა დარეკა. Ben evin ამ სახლის ახალი პატრონი ვარო. Artık kirayı bana და ქირა მე გადამიხადეთო. iki kat da zam yap. ქირაც გაზარდა. Ay bir yanlış. ალბათ რაღაც შეცდომაა. Biz bu evi... ეს სახლი არ გაგვიყიდია. Arkadaşlar hepimiz მეგობრებო, უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით. Saldırıda მინდა სიმშვიდისა და გონიერებისთვის მადლობა გადაგიხადოთ. dolayı hepinize çok teşekkür ederim. გმადლობთ. Yaralı arkadaşlarımız დაჭრილები ახლა საავადმყოფოში არიან. kendilerine მათთვის რაც საჭიროა ყველაფერი კეთდება. En yakın zamanda ექიმები ყველანაირად ცდილობენ, რომ მალე გამოჯანმრთელდნენ. seferber დღეის შემდეგ ჩვენს ტერიტორიებზე დაცვა გამკაცრდება. თქვენი სიცოცხლე ჩვენ გვაბარია. önlemlerini art. ზიანს ვერავინ მოგაყენებთ. Canınız bize emanet. Geçmiş olsun. გამარჯობა. გამარჯობა. Sen de şantiyede სროლის დროს აქ იყავი? დიახ, მეძინა. სროლის ხმაზე გამეღვიძა. იმათ ჩაიდინეს, ვისაც არ სურს, რომ ბინიაფი ჰოლდინგი არსებობდეს. ჩვენ აქ რაღაცის შექმნას ვცდილობთ. მათ კი სურთ, რომ ზიანი მოგვაყენონ. უნდათ, რომ ქვეყანაში მართლმსაჯულება და სამართალი აღარ არსებობდეს. ისმაილ ბეი, ამ ღამით მუშები სად დარჩებიან? ვცდილობთ აქაურობა მოვაწესრიგოთ. ასე არ გამოვა. სანამ ახალი საცხოვრებელი არ გაკეთდება, მუშები სასტუმროში წაიყვანეთ. խარჯებს ჩვენ davფარავთ. გასაგებია? Hukuksuz ve adaletsiz bir hale getirmek isteyenlerin için. Efendim. გისმენთ მეჰმედ ბეი. Anladım. გასაგებია. Tamam, siz bilgi almaya... ცნობების შეგროვება გააგრძელეთ. ეს აღარ განმეორდება. ამის უფლებას არ მივცემთ. Yaralı işçi. დაჭრილი მუშა ისევ რეანიმაციაშია. საავადმყოფოში წავიდეთ? Olur. კარგი. თუ გინდა სტამბოლში დავბრუნდეთ, აქ უკვე ვეღარაფერს გავაკეთებთ. მართალი ხარ. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ რაც გითხარით. გმადლობთ. Arkadaşlar bir რამე ხომ არ გჭირდებათ? Yemek yedim. ყველაფერი გითხარით. არა, გმადლობთ. გასაგებია, ნახვამდის. ნახვამდის. Hadi gelin. მოდით გოგოებო. Burcu! ბურჯუ! მამა მოსულა. მამა. მამიკო. ბურჯუ, ბუქეთ. ბურჯუ. ბურჯუ. ბუქეთ. ხელი გაუშვი. რას აკეთებ? ადემ, ადემ გაიწიე. მამა, სწრაფად მანქანაში ჩასხედით. ფურსუნ გოგოები გამოუშვე. რანაირი დედა ხარ, სინდისი აღარ გაქვს? შენ რანაირი მამა ხარ? რა სინდისით მოდიხარ ბავშვებთან? ჩემი შვილებიც არიან. ძალიან გთხოვთ, დამშვიდდით. შვილების ნახვას ვერ ეღირსები ალი ქემალ. მამა! გაგანადგურებ. მამა! ბურჯუ, ბუქეთ! ბურჯუ! ბუქეთ! მურაბა. ჩვენი ბაღის ხილით ნეზიჰემ გააკეთა. ონურს ძალიან უყვარს. Eline sağlık. მადლობთ. Geçen gün გუშინ დაიწუწუნა, ადრე რა კარგ მურაბებს აკეთებდიო. Reçeller yaptırdın diye. ონურისთვის საჭმელი მოამზადე? Yapmadıysan თუ არ გაგიკეთებია, ერთად გავაკეთოთ. Yok. არა. Ben გავაკეთე. Ben açayım. მე გავაღებ. შენ საქმეს მიხედე. Onur. ონურ. Hoş geldin. გამარჯობა შვილო. Senin için ნეზიჰე შენთვის მურაბა გავაკეთებინე. გამარჯობა ონურ ბეი. ფირდევს, დამამართვე. Yukarı çık. ზემოთ აიტანე. ახლავე. Yorgun görünüyor. დაღლილი სახე გაქვს. მოდი, სანამ შხაპს მიიღებ, ფირდევსი სუფრას გაშლის. Ben yemeğimi მე გარეთ მივახშმებ დედა. ნახვამდის. ონურ, Nereye oğlum? სად მიდიხარ? ონურ. Çek elini. ხელი გაწიე შვილო. Ne yaptın oğlum bugün? დღეს სკოლაში რა ხდებოდა? მომიყევი. მიკრობები ვისწავლე. როცა მიკრობი მოვა, ვიცი რაც უნდა ვუთხრა. Öyle mi? მართლა? Ne diyecek? რა სიტყვი? Ben yemeklerimi, საჭმელს ჭამ, vitamin, ვიტამინებს სვამ, ellerimi, ხელებს ვიბარ, diş, კვირებს ვისუფთავებ. მერე წადი მიკრობო. Bana bir şey yapamaz. მე ვერაფერს დამაკლებ. გამომართვი. Bennu mu geldi? დედა, ბენუ მოვიდა? Bilmiyorum. არ ვიცი, Herhalde o. ალბათ. Onur იცი ონურ? ქან. Merhaba. გამარჯობა. Merhaba. Hani inşaat? სახლი რომ უნდა აგვეშენებინო? Oynarız. ავაშენებთ. Ben sen yemeği იმისთვის მოვედი რომ შევამოწმო საჭმელს ჭამ თუ არა. თუ ჭამ ვითამაშოთ. Rahatsız etme. იმედია არ გაწუხებთ. Rica ederim. არა, მობრძანდით. Geçsene. Hoş gelmişsiniz Onur. გამარჯობა ონურ ბეი. გამარჯობა. ხომ ირთმევთ? Sabahtan beri დილიდან არაფერი მიჭამია მეჰრიბან. თქვენთვის თეფშ მოვიტან. Buyurun o zaman. დაბრძანდით. Yorgunsunuz galiba. ალბათ დაღლილი ხართ. Bir şey mi oldu? რამე მოხდა? Bir şey yok. არაფერი. Her günkü. ჩვეულებრივი დღე იყო. რა მოხდა ფერიდე? არ მეტყვი? Kötü bir რამე ცუდი მოხდა? Onur benim. ონური არ მელაპარაკება სევალ. Yüzüme ზედ არ მიყურებს. ბურჯუმ, შეჭამე წვნიანი. ბუქე ჩემც. მალე. Bana ne? არ შევჭამ. Aa, ne demek? რატომ არ შეჭამ? ძალიან გემრიელია. ნახე? Yüzünüz ისე და ძალიან გამხვდრები ხართ. მამა მომენატრა, მამასთან მინდა. ბურჯუ, ბურჯუ, რა გითხარი მე შენ? Bugün baba დღეს მამა სკოლაში მოვიდა, მაგრამ დედამ დალაპარაკების უფლება არ მოგვცა. Yemeyecek. თუ არ შეჭამ, ხვის ოთახში ადით. მალე, ნუ შეჭამთ. Hadi. Yoksa მაინც არ მინდა. მამა მომენატრა. özledim. Baba lafı სიტყვა მამა არ გამოგონოთ მეთქი, არ გითხარით? მამა მომენატრა, მამასთან მინდა. Bak hala კიდევ ლაპარაკობ? მომენატრა, მამასთან მინდა. ბუქეთ, Bağırmış çocuk. ბავშვებს მოუყვირი. Ev ev. სახლი სახლს აღარ გავს, ნადიდე ჰანიმ. Sükunet içinde. მშვიდად საჭმელიც კი ვერ გვიჭამია. Burhan ბურჰან ბეი, bir şey söyleyeceğim. რაღაც უნდა გითხრა. Otur. დაჯექე. Bugün დღეს hanımlara ელმას ჰანიმთან შევიარე. მერე ამას ჩვენს პრობლემასთან რა კავშირი აქვს? Ali Kemal ალი ქემალს სახლი გაუყიდია. Nasıl? რას ამბობ? Bir kadın ev ვიღაც ქალს ელმას ჰანიმისთვის დაურეკავს. Ali Kemal'i ალი ქემალის Cansel. ჯანსელი. Bu ev artık ეს სახლი ჩემია. zaten çok ucuz ან ქირა მეტი გადამიხადეთ, ya çıkarsın ან სახლი დაცალეთო. demiş. Baba evi. მამამისის სახლის საყვარელს გაუფორმა? ალი ქემალი შვილის მკვლელად მაქცევს. ბურჰან ბეი დაწყნარდი. როგორ დავწყნარდე? O bizim სტამბოლში ჩვენი პირველი სახლი ის იყო ნადიდე ჰანიმ. ვიცი, ვიცი. Yarın ხვალ ალი ქემალს ვიპოვე başını taşlara და ბურჰან ბეი არ ვიყო თუ ჩემი ხელით არ მოვკლა. demesinler. ბურჰან ბეი, Geberteceğim. მოვკლავ, ჩემი ხელით მოვკლავ. შვილი კი არა, მტერია, მტერი. დამშვიდდი ბურჰან ბეი, შვილს მართლა ხომ არ მოკლავ? Müsaade et. ნება მომეცი ყველაფერი მე მოვაგვარო. როგორ მოვაგვარებ ნადიდე ჰანიმ? Senin o შენ შვილს ოჯახი აღარ აინტერესებს. Sen hep sen. შენ ყოველთვის მკაცრად ექცეოდი. Ne oldu? შედეგი არ გამოიყო, უფრო უარეს აკეთებდა. Bu sefer müsaade. ამჯერად ნება მომეცი? nasıl biliyorsan როგორც გინდა ისე მოიქეცი. benim მე იმედი აღარა მაქვს რომ გონზე მოვა ნადიდე ჰანიმ. Hanım bilesin. Siz çok oldunuz artık. ზედმეტი მოგდით. სიტყვა მამა აღარ გამოგონოთ. გაიგეთ? Zaten o tek... არც ტელეფონის ამბავი დამივიწყებია. Babanız. მამა თქვენი ვეღარ გნახავთ. იცოდეთ, ვერ გადამირჩებით. Değil mi? უსუნ, საკმარისია. Sen ya. რას აკეთებ? Bak განი, sen ne zaman... მოდის აქ ქცვიან ამ სახლში ადამიანად? უსუნ, ნორმალურად მელაპარაკე. შენ საქმეს მიხედე. ჩემ შვილებს თვითონ მოვუვლი. შენ არ გეხება. Amma ბავშვებს სასტიკად ექცევი. sen anneleriysen შენ თუ მათი დედა ხარ, ის მამაა. ბავშვებმა რა დააშავეს? Allah'ım ალაჰ მიშველე. Şimdi de suçlu ben oldum. ესე იგი დამნაშავე მე ვარ? Sen git. წადი ბურჩინს მიხედე. Yüz verme. ბავშვებს არ მოეფერო. იცოდე შენც მოგხედავ. Vallahi ვიცი, kafayı yedin. სულ გაგიჟდი. მოდით ჩემთან. მოდით. Ben babamı ვიცი, მამა ძალიან მომენატრა. Üzülmeyin. დაწყნარდით. ასე ნუ დორდობთ. Onur abi. ონურ ბიძია. Hadi kalk. წამოდი ქან დაწოლის დროა. ბიძია ონურმა დამაწვინოს. შვილო გთხოვ. შეჰრაზად, თუ ნებას დამრთავ მე დავაწვენ. Masaldan. ხაპარსაც მომიყვები? აუცილებლად. Oğlum ama üzüyorsun. შვილო, რატომ აბრაზებ? Kaan. ქან. მოდი აბა. დატეკე. ზღაპარს მომუყვები. მეზღვაური სინდბადის ზღაპარი იცი? ცოტა ვიცი. არ მოგიყვე? მომიყვები. კარგი, ახლავე. Bir var. იყო და არა იყო რა. Ülkeler. ერთ ქვეყანაში Denizci ცხოვრობდა ძალიან ჭკვიანი და ლამაზი მეზღვაური სინდბადი. Bir denizci varmış. ამ მეზღვაურს უზარმაზარი გემი ჰქონდა. ერთხელ სამოგზაუროდ წასვლა გადაწყვიტა. Görüyorsun değil mi? ერთ გულებას ხედავ? Kaç gündür şirkete რამდენი დღეა ოფისში არ მოსულა, არავინ არაფერი იცის. Kim uğramıyor? ვის გულისხმობ? Şehrazat. შეჰრაზად ჰანიმს. Zeynep'in ზეინების თქმით ბინიაფის ზღაპრული დედოფალი. Hakikaten რას წარმოადგენს ეგ ქალი? მის შესახებ ამხელა სტატია გამოვაქვეყნეთ. მადლობაც არ უთქვამს. საერთოდ გაქრა. ის სტატია თქვენ გამოაქვეყნებინეთ? არა, მე ეკონომიკის ჟურნალში დავაბეჭდინე. ახალი ამბებისთვის სხვა მოამზადა, სულ ტყუილად. ნეტავ არ მომეთხოვა ამ სტატიის გამოქვეყნება. არ ვიცოდი ასეთი ამპარტავანი თუ იყო. Aman çok აღარ მაინტერესებს. ახალი სტატია მაქვს დასაწერი, რამე საინტერესო. Şahin haber. მე მაქვს საინტერესო სიახლე. შეჰრაზად ჰანიმს არ ეხება, მაგრამ მაინც. Ne haberi? რა ამბავი? რამე მოხდა? Bizim Ankara. ანკარაში გულბასში ჩვენს მშენებლობას თავს დაესხნენ. თავს დაესხნენ როგორ? იარაღით? Üç işçi. ხო, სამი მუშა დაიჭრა. ერთი რეანიმაციაშია. როგორ მოხდა? თავს ვინ დაესხა? Dün şirkette olağanüstü არ ვიცი, დღეს ოფისში დიდი მღელვარება იყო. dediler ama ამ ამბის გახმაურება არ სურდათ, მაგრამ მაინც გავრცელდა. ყოჩაღ შენ. სემა ჟურნალისტია. Olsun. მერე რა? ჩვენ უნდა გადავარჩინოთ ბინიაფი. Aman bir აზვიადებს ისეთი արაფერი მომხდარა. მაწანწალების გაკეთებული იქნება. Bir şey değil. რა მაწანწალა? Canım. ამაში მაფიაა ჩარეული. Mafya ile bir მაფიას ბინიაფისთან რა აკავშირებს? Teşekkür ederim. მადლობ. Çok çalışıyor. არკონში ბევრს მუშაობ? Çok iş var, çok ხო, საქმე ბევრია. უნდა ვიმუშაო. გასაგებია. Niye bu? რატომ ჯიუტობ შეჰრაზად? Niye gittin abi? არკონში რატომ წახვედი? İnat değil o. არ ჯიუტობ ონურ ბეი. Böyle olması. ასე იყო საჭირო. Onur Bey. ონურ ბეი. Yine başa. თავიდან იწყებ? Keşke en başa dön. ნეტავ შეიძლებოდეს უკან დაბრუნება. Birbirimizi იმ დროში ერთმანეთს რომ არ ვიცნობდით. Öyle mi düşünüyorsun? ამას გულწრფელად ამბობ? Hayatına ისეთი არაფერი მომხდარა და უკვე ნანობ? Pişman. სინანული არაფერ შუაშია. Sadece უბრალოდ მეშინია რომ ბედი კვლავ ტკივილს მიმზადებს. Ama benim... ჩემ გამო? Ben senin hayatına... იმიტომ რომ შენ ცხოვრებაში შემოვიჯერე? Ben seni... იმიტომ არ მიყვარხარ რომ ტკივილი მოგაყენო. მინდა რომ ერთად ბედნიერები ვიყოთ შეჰრაზად. Ama თუმცა ვხვდები რომ ben bu... უშედეგოდ ვცდილობ. Benim aşkım შენ არ გიყვარვარ. karşılığı yok. ონურ, შენც კარგად იცი, ჩვენ ამაზე არ ვსაუბრობთ. Ben bir მე მხოლოდ ერთი რამ ვიცი შეჰრაზად. Biz seni... ყველა პრობლემა გადავლახეთ. Ama sen şimdi მაგრამ ახლა ბედის გამზადებულ ტკივილზე მელაპარაკები. acı çektirecek diyorsun. Ben ასეთ სისულელეს boş, saçma sapan bir ვერ გავუმკლავდები. mücadele edemem. შეუძლებელია. Yapamam, mümkün değil. Onur. ონურ, Ben sana kendimi zor, ძალით თავს ვერ შეგაყვარებ. Zorla aşk. ასე არ უყვარდებათ. Benim ყველაზე ნაკლებად შენთვის ტკივილის მოყენება მინდა. Çektiren ტკივილს შენ კი არა, ცხოვრება მაყენებს. Hayat bu. Ama benim, მაგრამ ჩემ გამო. Ben იმიტომ რომ შენ ცხოვრებაში ვარსებობ. Tamam. კარგი. Senin istediğin. როგორც შენ გინდა ისე მოვიქცეთ. თითქოს ერთმანეთს არ ვიცნობთ. İyi geceler. ღამე მშვიდობისა. Onur. ონურ. Hadi bakalım. რა დიდი ჰანი, ბედნიერ დღეს გისურვებ. Olsun. Sana da Burhan. შენც ბურჰან ბეი, ალაჰი გპარავდეს. Burhan Bey ბურჰან ბეი, რაღაც მინდა გითხრათ. İstiyorum. Söyle მითხარი. Siz bana თქვენ დიდი სიკეთე გამიკეთეთ. Siz de hep yardım ettiniz. თქვენ სულ მეხმარებოდით. Teşekkür ederim. ძალიან დიდი მადლობა. Ama ben daha ne kadar მაგრამ olacağım? მეც ვეღარ შეგაწუხებთ. O ne demek? რას ამბობ შვილო? ეს რამ გაფიქრებინა? არა შვილო, შეწუხებაზე არც იფიქრო. Ne oldu? რა მოხდა? აქ ყოფნა მოგბეზრდა? Yok sıkılma არა, რას ამბობთ, მაგრამ სამსახური მჭირდება. lazım. Böyle ol. განი ცდილობს დამეხმაროს. Gani bana internette ინტერნეტით ჩემთვის სამსახურს ეძებს. dizilere bakıyor. Öyle განი ვერ მოაგვარებს ამას. Unut onu. Kafanı da დაივიწყე, ნუ დარდობ. Seni ortada bırak. არსად გაგიშვებთ. Ben ყველაფერს მე მოვაგვარებ. დამშვიდდი. rahat olsun. Teşekkür. გმადლობთ. დიდი მადლობა. Gördün mü? ხედავ? Gani bir de განი მისთვის სამსახურის შოვნას ცდილობს. Ne olacak? ასე არ შეიძლება ბურჰან ბეი. Gani önce განიმ სამსახური ჯერ თავისთვის იშოვოს. İyi de kız gidecek. ანუშკას წასვლა უნდა. Gözüm de. განიზე ვნერვიულობ. რა იცი რა ხდება? Olur ne olmaz. ეს გოგო არ შეუყვარდეს. Aşık maşık olur Allah. ადრე გვიან საღამომდე არ მოდიოდა სახლში. Eskiden kurs çıkışı ახლა akşama kadar uğrar. კურსების მერე მაშინვე სახლში მორბის. Hop geliyor. განი ჩემთან რომ წავიყვანო. ვერ გავიგე. Fabrikaya. ქარხანაში. Gider კურსების შემდეგ ქარხანაში მოვიდეს ხოლმე. fabrikaya gelir. Bütün gün ყურადღებას მივაქცევ. Sana ayak bağ. რამე პრობლემა არ შეგიქმნას. olmaz. ნუ ღელავ ნადიდე ჰანიმ. Yarar kerata. თან საქმესაც ისწავლის. Sıfır olduğuna. Aslında საკმაოდ ჭკვიანი ბიჭია. Sen o რადგან შენ ამბობ? ვნახოთ. ყველაფერს მოვაგვარებ. შენ ნუ იდარდებ. გუშინ მორის ბეიმ დარეკა. შენ ვერ დაგიკავშირდა. ის ძველი თასი რომ გინდოდა ვუთხარე. ყველაფერს მოაგვარებს და სახლში გამოგიგზავნის. Ah, çok sevindim. ძალიან გამიხარდა, გმადლობ შვილო. Koleksiyona devam. კოლექციონერობას აგრძელებთ სევალ ჰანიმ? ზოგიერთი ნივთის მიმართ ჩემი განსაკუთრებული ინტერესი ხომ იცი? გისმენთ? Şu Bay Morris. მორის ბეი ის არის ნიშანთასში რომ მუშაობს. Ha tamam. კარგი, მოვდივარ. Ya çok güzel. Hayırlı olsun. ახალ თასს გილოცავთ. გმადლობ. Ben şimdi geliyorum. ცოტა ხანში მოვალ. Nasıl? შენ როგორ ხარ ონურ? Peki. ცუდად გამოიყურები. Bir şey. კარგად ვარ. İyi. არაფერია. Ben aslında bugün დღეს შენთან სალაპარაკოდ უფრო მოვედი. Benim ჩემთან? რატომ? Anne გუშინ დედაშენი ჩემთან მოვიდა. Çok üzüldüm. ცუდად იყო. Size შენ და შეჰრაზადს ასე რომ მოვექცათ ძალიან ნანობს. pişman. Çok üzüldüm. ძალიან განიცდის. Sorun yok. პრობლემა ხომ არ არის? Bence tamamdır. მგონი ყველაფერი რიგზეა. Yalnız bir... მშენებლობის ინჟინრები ნახოს. İstersen abi. Peki. კარგი. Kadir Bey'i ara. კადირ ბეის დაურეკავ და ის ნახავს. Ha, nasıl? დაჭრილობის მდგომარეობა როგორია? რამე ახალი ხომ არ არის? არა, არაფერი. Aynı. ძველებურადაა. ერთი ისევ რეანიმაციაშია. ამაზე ძალიან ვდარდობ. Sorma be. მოც დარდობ ქერემ ბეი. Kerem. ეს ვინ გააკეთა? Ha? Ne istiyor? ბინიაფისგან რა უნდოდათ? Eskiden meyve veren ağacı რაღაცა ჭობი გვაქვს, ჯერ ზუსტად არ ვიცით. tarıyor. ნახოთ რა იქნება. Aman olsun. შვილო, Gözünüzü გთხოვთ, ფრთხილად იყავით. seveyim. Başarılar. ცნობილ ადამიანს ბევრი მტერი ჰყავს, ხომ იცი? Ediyorum. ფრთხილად ვართ. Ediyorum. ფრთხილად. Ben anneme anlatmasam. სევალ ჰანიმ, დედაზე ნუ ილაპარაკებთ. Görünür ama değildir. თავს გაჩვენებთ რომ ნანობს. Sever gibi yapar. ვითომ უყვარს და სინამდვილეში არ უყვარს. Gelmez. Böyle düşünme onu. ასე ნუ ფიქრობ, ონურ. Annen bazı yanlışlar დედაშენმა შეიძლება რაღაც შეცდომა დაუშვა. olan sevgisi მის შენ და მის სიყვარულში ეჭვს ნუ შეიტან. Nasıl sevgisi? ეს რანაირი სიყვარულია? Bir insan o ჩემს აზრს არანაირ პატივს არ ცემს. ეს სიყვარულია? Ne oldu? რას აპირებ ონურ? Böyle dargın mı kız? დაელაპარაკები? Bilmiyorum. არ ვიცი. Hem bu sorunun cevabı. ამ პრობლემის გადაჭრა დედაჩემს შეუძლია. უკაცრავად ახლა საქმეზე უნდა გავიდე სევალ ჰანიმ. დღეობით ქერემ. ნახვამდის. ონურს რაზე ელაპარაკე? მნიშვნელოვანი არაფერი. ცოტა ფერიდეზე. რა დაგემართა? ავად ხარ? არა, მაგრამ კონცენტრირებას ვერ ვახერხებ. რამე მოხდა? არა. Aldırma. არა უშავს, ხდება ხოლმე. ყავისთვის გმადლობ. ქერემ, ნახე რა გაჩვენო. Merhaba Bengi. გამარჯობა ბენი. Merhaba, hoş geldin. გამარჯობა. მაპატიეთ, არ ვიცოდი აქ თუ იყავით. Bilmiyordum. ალბათ შეგაწუხეთ. Rica ederim. რას ამბობ, რა შეწუხებაა? ალმა-ათის ქარხანაზე რაღაც სტატიაა. მერე დავილაპარაკოთ. უკაცრავად. Tamam canım. კარგი. ნახვამდის. ნახვამდის. Nihayet Bennu როგორც ჩანს, ბენუს სიყვარულს შენც უპასუხე. Sana olan ilgisini მისი შენდამი ინტერესი რომ ვერ შეგემჩნია, ბრმა უნდა ყოფილიყავი. Memnun olmadım. მგონი კმაყოფილი არა ხარ. Neden o? რატომაც არა? Bilmem. რა ვიცი. Bennu'yu seviyorum. ხომ მithარი ბენუ თუ შეგიყვარდება, ამით ვერ გამახარებელ. Niye? Lütfen. ხო, ქერემ. Öyle söylemek ამის თქმა არ მინდოდა. Düşündüm. ვხედავ რომ ბენუ არაჩვეულებრივი გოგოა. Bak ne diyeceğim. ქერემ, Bu akşam გინდა ამ საღამოს ერთად ვივახშმოთ? Anlamadım. ვერ გავიგე. Sen ჩვენ სამმა, შენ, მე და ბენუ. Sohbet ვისაუბროთ. Hmm. საოცარია. Nereye anne? სად მიდიხარ დედა? Bir ahbabıma ერთ ძველ მეგობართან. Aa, tam da სად ელექტროა, გვესადილა და ისე წასულიყავით. Siz yiyin. თქვენ ისადილეთ. Ben vakitli. ვეცდები არ დამაგვიანდეს. Sen demedin mi şöyle? ხომ ამბობდი ნეტა ნახევარგანაკვეთიანი სამსახური ვიშოვო. Al sana iş. ხო და იმუშავე. ყოველ დღე კურსების მერე მოდი. თუ აქ ვიქნები აქ მოდი, თუ მაღაზიაში იქ. Buradaysan ანუ სადაც მე ვიქნები ხოლმე. mağazadaysan oraya. კარგი. და რა უნდა გავაკეთო ბურხან ბიძია? Oğlum kafan çalışıyor. შვილო ნიჭიერი ხარ, კომპიუტერიც იცი. Anlıyorsun. გამოგინახავ რამე საქმეს. Sağ ol Burhan. მადლობთ ბურხან ბიძია. Yani inşallah. იმედი მაქვს თავს გავართმევ. Kafanı iş თუ მოინდომებ არ გაგიძნელდება. ხელფასსაც მოგცემ. bağlayacağım sana. დაზღვევასაც გაგიკეთებ. Yaptır. Ya sen hak მართლა არაჩვეულებრივი ადამიანი ხარ ბურხან ბიძია. Yapayım. კარგი, კარგი. Hemen başla. ახლავე შემიძლია დავიწყო. Başladım bile. მოდი დაიწყე. Ha, arama. ხო მართლა. შენს მანქანასაც დაგიბრუნებ. Olmadan yanıma. კურსებიდან რომ გამოხვალ, მაშინვე რომ წამოხვიდე. გმადლობთ ბურჰან ბიძია. კარგი გეყოფა, მადლობას ნუღარ მიხდი. უთხარი ჩაი მომიტანონ. ახლავე ბურჰან ბიძია. ახლავე ვეტყვი. შენთვისაც მოიტანონ. კარგი ვეტყვი. Tutumlu olacaksın. მომჭირნეობასაც ისწავლი, ხომ იცი მთლანგველები არ მიყვარს. Tabii. Yokluğu მისი არ ყოფნა იგრძნობა. Neyi? ვისი? Şehrazat. შეჰრაზადის. დაბრუნებას არ ფიქრობს? Bilmiyorum. არ ვიცი, ალბათ არა. Neyse. ახლა რაღაცს ვიზამთ. ამ საღამოს რას აკეთებ? არაფერს. სავახშმოდ წავიდეთ? ჩვენ სამნი. Şehrazat. შეჰრაზადის არ ყოფნა ასეთი შესამჩნევია? Şehrazat. შეჰრაზადს არ გულისხმობ. Anne. დედამ სავახშმოდ დაგვპატიჟა. Sağ ol. მადლობ. Söylediğiniz gibi gerçekten. Şehrazat. შეჰრაზად, ეს ნამდვილად ბოლო ვარიანტია? რა მოხდა? გონია ძველი ესკიზია. მართალი ხარ. კარგი, ახალ ცოტა ხანში გავამზადებ. კარგი. ბენუ, როგორ ხარ? კარგად ვარ, შენ? არა მიშავს. რაღაცას გეტყვი, მაგრამ არ დამიჯერებ. რა მოხდა მითხარი? მშენებლობაზე არ მიდიოდი? აღარ წავედი. ზაფერისგან რამე ისმის? გაბრიო იძიებს ამ საქმეს. თავდამსხმელები ჯელილ ქარაბაშის დაქირავებული მკვლელები არიან. მალე დავაკავებთო უთქვამს. კარგია. რა დაგემართა ქერემ? არაფერი. Anladım. მივხვდი. Yine şey. ისევ შეჰრაზათი. Değil mi? Yok canım. არა. Onur. ონურ. ფერიდე ჰანიმი ძალიან ნანობს. Sen Şehrazat'ı gel. ახლა შეგიძლია შეჰრაზადს თხოვო, რომ უკან დაბრუნდეს. Çok geç. უკვე გვიანია. Vazgeçtim. ბრძოლას თავი დავანებე. Anlamadım. ვერ გავიგე. Bu kadar ısrarcı olmanın alemi. ტოლად ნუ დამაძალებ. შეჰრაზადს არ ვუყვარვარ. რად აპირებ წასვლას? იანიკოიში ახალი რესტორანი გახსნილა. ძალიან გამიხარდა ბენუ. Krizlerin sayısını artırsın. იცოდი არ ინერვიულო. რა მიჭირდება? Neyse boş ver beni. Sen კარგი არა უშავს. შენ როგორ ხარ? ახალი რა არის? კარგად ვარ. ახალი სამსახური მომწონს. ძალიან კარგი ხალხია. მაგრამ ბინიაფიში უშენობა იგრძნობა. რა მოხდა? Şansım açık. ახალ სამსახურს მთავაზობენ. Geldi. Nasıl yani? ვერ გავიგე. შეჰრაზად ევრიაოღლუს. Çok yakın. ხელოვნების მოყვარულებისთვის მალე კულტურის ცენტრის მშენებლობა დაიწყება. Değerli მოხარული ვიქნები თუ ამ პროექტში თქვენც მიიღებთ მონაწილეობას. თქვენთვის სასურველ დროს შევხვდეთ და შევთანხმდეთ. პატივისცემით, ჰარუნ ოზთაში. ძალიან კარგი. Hiç duydun mu? ეს სახელი გსმენია? ჰარუნ ოზთაში. Hayır. არა, მაგრამ მგონი ჯობია რომ ჩქარა შეხვდე. Neyse. კარგი. Kapatmam lazım. ახლა უნდა დაგემშვიდობო, კოცნი. ნახვამდის. Teklif mi? შემოთავაზებაა? Ama ciddi bir şey. დიახ, მაგრამ სერიოზული არაფერია. ჯერ ხომ არ იცი? ალბათ უარს არ იტყვი. Ben sizin უკვე თქვენთან ვმუშაობ, ოქტაი ბეი. Dışarıda სხვა შეკვეთა შენ საქმუშაობას ხელს არ შეუშლის. öyle შენ ხომ ასე მოვილაპარაკეთ? İstersen შეგიძლია სხვა საქმესაც მოკიდო ხელი. სერიოზულად ამბობთ? რა თქმა უნდა. ჩვენთვის შენი სახელიც საკმარისია. Yaz kış ზამთარ-ზაფხულ იახტაზე ცხოვრობს? ხო, მაგრამ უნდა ნახო. საოცრად ლამაზი იახტაა. საოცრად ლამაზი. Hep söyler. სულ ამბობდნენ ქერემ ბეი იახტაზე ცხოვრობსო. არ ვიჯერებდი. Doğruymuş demek. მართალი ყოფილა. İçine შიგნითაც ლამაზია? Acayip. ხო, ძალიან დიდია. İyi de yatak. საძინებელი ოთახი ცალკეა. Sabah დილით იახტაზე გაღვიძება არაჩვეულებრივი გრძნობაა. Olur mu ya? იმად რომ არცია. Bir kere. ზამთარში მაინც. Ay ne yaşın? სად არის სიცივე? Bir çıkıyor. შეგიძლია გემბანზე გამოხვიდე. Denizin ortası. შუა ზღვაში არაჩვეულებრივია. საოცარია. იახტას რა ჰქვია? სურეია. ქერემ-ბეის ბებიის სახელი ყოფილა. Anneannesinin adını mı? იახტას ბებიის სახელი დაარქვა. Şey mi oldu? ბენუ ჰანიმ რამე მოხდა? İyi misiniz? კარგად ხართ? Bennu Hanım. ბენუ ჰანიმ. Demediniz. გვინდა რომ ერთმა არქიტექტორმა დააპროექტოს. რა თქმა უნდა, თქვენც თუ თანახმა იქნებით. Böyle bir sanat merkezi için. კულტურის ცენტრის დასაპროექტებლად ყველაზე შესაფერის კანდიდატად თქვენ მიგიჩნიეთ. Teşekkür ederim. მადლობთ. შევხვდეთ, ვნახოთ რისი გაკეთება შეიძლება ჰარუნ ბეი. Yarın görüşebilir miyiz? ხვალ შეგიძლიათ რომ შევხვდეთ? ხვალ? დიახ. Saat 11. 11 საათზე შეძლებთ? Uygun. დიახ. Teşekkür ederim. მადლობთ. ნახვამდის. Canım kızım. ჩემი პატარა გოგო. რამე ხომ არ გინდა? Bir gazete verir misin? გაზეთი თუ შეიძლება. ინებეთ? Teşekkür ederim. მადლობთ. Bunu alayım. ეს ხომ არ ვიყიდეთ? ხო. ჩვენი ხურდა. ხურდა გამომართვით. ამას ვყიდულობთ. მადლობთ. Kardeşim. ფიქრებში გავერთეთ. მადლობთ. გამარჯობა გისმენთ. გამარჯობა შვილო. შენთან დალაპარაკება მინდა. მაპატიეთ ჰანიმ. რა თემაზე? მე ალი ქემალის დედა ვარ. ეს ბურჯუა. ეს ბუქეთი. Ali ქემალის შვილები. İkisi de ilkokul. ორივე სკოლაში სწავლობს. Bu da ეს კი ბურჩინია. Yeni doğdu. ცოტა ხნის წინ დაიბადა. Beşikte. სულ პატარაა. ალაჰ იფარავდეთ. ალაჰ. მე არ მინდოდა ასე ყოფილიყო. Seni შენს გასაკითხად არ მოვსულვარ შვილო. მაგრამ რაღაც უნდა შეიცვალოს. ამ ურთიერთობას წერტილი დავუსვი. ბავშვებს უმამოდ ნუ დატოვებ. Babasız ამის მერე ბედნიერი როგორ იქნები? სხვის უბედურებაზე შენს ბედნიერებას ვერ ააშენებ. ის ქალი გონივართ ნებისმიერ მამაკაცთან რომ აბამს ურთიერთობას. ასეთი რამ არც მithქვამს. ალი ქემალისთვის ძალა არ დავიტანებია. როცა გავიგე რომ ცოლი ჰყავდა, მაშინვე დავშორდი. მაგრამ მის გარეშე ვერ გავძელე. ალი ქემალი ძალიან მიყვარს. ძალიან. ამ სავარცხელს აქ რა უნდა? გამოვიწყდა, ავიღებ. ყველაფერი როგორ გავიწყდება? რამდენჯერ გითხარი, ეს აქ არ დადო მეთქი. რა დაგემართე? არაფერი. ცოტა ყურადღებით იყავი. რამ გაგანერვიულა, რამე მოხდა? არაფერი. ალბათ დედამთილის გამოღელავ. ბენუ აგვიანებს. მალე მოვა. Bizi böyle beklet. ასე რომ გვალოდინებს ლამაზი არ არის. Lütfen ne ნუ აზვიადებ დედა, მოვა. Birlikte yemeğe çıkacağız. შენთან ვახშმობის გამო ძალიან ღელავდა. Eli ayağı titriyordu. ალბათ ახლაც ხელფეხი უკან გალებს. Kerem, ქერემ, beni ilk defa bir იცი, kızla yemeğe çıkarıyor. პირველად ვსადილობ ქალთან, რომელიც შენ გაინტერესებს. შენი იდეა იყო, ჩემი არა. Evet. იმიტომ რომ ამჯერად შენი არჩევანი მე მომწონს. Yanılıyorum. ხომ მეთანხმები? Ne açıdan? რას გულისხმობ? Gerçekten sev. ბენუ ხომ ნამდვილად გიყვარს? Evet. ხო. Bir tereddüt. რამეში ეჭვი გეპარება? Evet var. ხო, მაგრამ ბენოს არ უკავშირდება. Değil. ხუთი წუთი დააგვიანდა და უკვე აკრიტიკებ. Demeye başladım. ეს თუ შენ ნიშნე. მაპატიე. Geçen hafta წინა კვირას Burçin ve ბურჩინისთვის აცრა გაუკეთებიათ. Ateşlenme. ცოტა სიცხეს აუწევია, მაგრამ ახლა კარგად არის. Başını უკვე თავს აციკავებსო. Çok iştahlı. სულ ჭამა უნდაო. Annen hazır mı? დედა შენმა მზასაჭმელს ყიდულობ და სამ დღეში აღარ გვაქვსო. Annem დედა ჩემი იყო მოსული. ბუქეტს ინგლისურში მაღალი ქულა აუღია. Ben bu işe შენი ოჯახის დანგრევა არ მინდა ალექემა. Küçücük პატარა ბავშვების უმამულ დატოვება. Sonra da huzur მშვიდად ვერ ვიცხოვრებ. Yapamıyorum. აღარ შემიძლია. Beni sev. ჯანსელ არ გიყვარ ვარ? Seviyorum. მიყვარხარ. Çok seviyorum. თან ძალიან მიყვარხარ. Ama kızları მაგრამ შვილებსაც უყვარხარ. Ayrılalım. დავშორდეთ ალექემა. En doğrusu. სხვა გზა არ არის. ახლავე წავიდე. ალექემა. ხო ალდელი წადი. უკანასკნელად მინდა შენთან ერთად დაძინება. İyi akşamlar, hoş geldin. საღამო მშვიდობისა, მობრძანდით. გამარჯობა, ქერემ ბეი სად არის? მობრძანდით. გმადლობთ. არაფერს. Geldi. აი მოვიდა. İyi akşamlar. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა ბენო. Kusura bakmayın. უკაცრავად დამაგვიანდა მაპატიეთ. Hoş geldin. გამარჯობა. გამარჯობა. Niye geciktin? რატომ დაგაგვიანდა? რამე მოხდა? Trafik vardı. მოძრაობა იყო გადატვირთული. Teşekkür ederim. ბარმენის საქმესაც შენ აკეთებ მერთ. Size özel. მხოლოდ ჩემთვის ონორ, ყველასთვის არა. მერთით. Afiyet olsun. მადლობა. Niye yüzünüze ასეთი სახეები რატომ გაქვთ? Bir şey mi oldu? რამე მოხდა? რაღაც ცუდ განწყობაზე ხართ. ჩვეულებრივი პრობლემები მერთ. მერთ, ერთი წუთით მოდი. უკაცრავად. კარგია ეს ამბავი პრესამ რომ ვერ გაიგო. Hiç yoktan ხო, მაფიასთან კონტაქტში დაგვადანაშაულებდნენ. Bazı ეს ყველაფერი ძალიან მომბეზრდა ონურ. Bu kültür merkezi. ამ კულტურის ცენტრის მასშტაბები დიდი არ არის, მაგრამ მაინც ყველა ამაზე ლაპარაკობს. Herkesin gözü üstünde. Öyle. ხო, ასეა. დამშვიდდი ონურ. Tamam. Bu იმ დაქირავებულ მკვლელებს მალე დააკავებენ. meselesi. Yüzün დამშვიდდი. Şehrazat შეჰრაზადს სარკვნში დაუწყია მუშაობა. Şimdi ახლა გასაგებია. აბა, პირი გამიღე. Hadi bakalım. მორჩა. Bitti. წადი. Git elini ağzına. მთელ პირი დაიბანე და ტკბილებიც გაიხეხე. Sonra da მერე კი პირდაპირ საწოლისკენ. კარგი. Ben de მეც დავწვევი. yarın ხვალ საქმიან შეხვედრაზე მივდივარ. შეჰრაზად. Çok işli. ბევრს მუშაობ. İki iş. ორი სამსახური რა საჭიროა? Mecburum Mihriban. სხვა გზა არ მაქვს მიჰრიბან. O mimarlık bürosu. ამ სამსახურის ხელფასი არ მეყოფა. Allah Allah. ალაჰ. ონურ ბეია? Alo. ალო? Alo. გისმენთ? Kim? ვინ იყო? Bilmiyorum. არ ვიცი, დაფარული ნომერია. Konuşma. ხმა არ ამოიყო, გათიშა. Şehrazat. შეჰრაზად. Yine seni o vuran... ისევ ისინი არ იყვნენ, ვინც დაგჭრა. არა მიჰრიბან. ისინი დააკავეს. იქნებ ონურ ბეი იყო, ვინ იცის? დაფარული ნომრით რატომ დარეკავდა? ალბათ გონია რომ არ დაელაპარაკები. ხმის გაგონება უნდოდა. ელოდები, როდის დაგირეკავს? Hayır canım. არა, Beklemiyorum. არ ველოდები. არაფერი გიჭამია ბენო. Bak beğenmediysen თუ არ მოგეწონა სხვა რამეს შევუკვეთოთ. არა, გემრიელია, გმადლობ. Niye kadeh? რატომ არ ვსვამთ? Sağlığınıza. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს, გაგიმარჯოთ. Ben artık მე წავალ, თუ არ გეწყინებათ. Siz biraz მარტო დაგტოვებთ. Daha yeni. ჭამა ჯერ არ დაგიმთავრებია დედა. რატომ მიდიხარ? უკვე გვიანია. გან ჩემ ასაკში უკეთესი იქნება ასე გვიან ბევრს თუ არ შევჭამ. Aşk. რას ამბობ დედა, რა ასაკი? ისევ ახალგაზრდა ხარ. ხომ მეთანხმები ბენო? რა თქმა უნდა. Aslında ben მგონი ჯობია რომ მეც თქვენთან ერთად წამოვიდე. Neden? რატომ ბენო? ჯერ ადრეა. Erken sen o. შენ იყავი. Yok gerçekten. არა, ხვალ დილით ადრე უნდა ავდგე. Ne demek bu? რას ნიშნავს ლაპარაკი არ გინდა? Dün gece ağzına გუშინ ხმა არ ამოგიღია. დედამ ამისთვის დაგპატიჟა ვახშამზე. Sorun ne be? რა მოხდა ბენო? Kerem lütfen. ქერემ გთხოვ, არაფერი მომხდარა. რაღაც ხდება, მაგრამ არ მეუბნები. Bak lütfen. გთხოვ, Kendimi hiç iyi თავს ცუდად ვგრძნობ. Peki Bennu, nasıl? კარგი ბენო, როგორც გინდა. Ne olduğunu zorla öğrenecek değilim. რა მოხდა ძალით ვერ გათქმევინებ. როცა თქმა მოგინდება დამირეკე. ნახვამდის. რა კავშირი აქვს მაფიას ბინიაფი ჰოლდინგთან? ანკარაში გოლბაშის რაიონში, სადაც ბინიაფი გოგოების საერთო საცხოვრებელს აშენებს, მშენებლებზე თავდასხმა მოხდა. უცნობმა თავდამსხმელებმა ოთხი მუშა დაჭრეს. Saldırı. ეს შემთხვევა ბადებს კითხვას, აქვს თუ არა რამე კავშირი ბინიაფი ჰოლდინგს მაფიასთან? ნუ ნერვიულობ ონურ. როგორ არ ვინერვიულობ? Ne işimiz var bizim? მაფიასთან რა კავშირი გვაქვს? სახელს გვიტეხავენ ზაფერ. მართალი ხარ ონურ. Hemen bir toplantı. ახლავე თათბირი უნდა ჩავატაროთ. სასწრაფოდ. Buyurun. მიირთვით. Teşekkür. გმადლობთ. არაფერს. Kısmete რა უცნაურია. Tatili. მეგონა დასასვენებლად წასვლისთვის ვიყიდე. Eve dönmek. თურმე სახლში დაბრუნებისთვის მიყიდია. Bunu unut. ეს დაგავიწყდა. სერიალს წარმოგიდგენთ. Kimse არის აქ ვინმე? არის ვინმე? Kimse yok mu? აქ არის ვინმე? Pardon. უკაცრავად? შეჰრაზად ხანიმ, თქვენ ბრძანდებით? დიახ. İçeri buyurun. აქეთ მობრძანდით, ახლავე მოვალ. Merhaba. გამარჯობა შეჰრაზად ხანიმ. მე ჰარუნი ვარ. ჰარუნ ოზდაში. გამარჯობა. Hiç fark ვერ შენიშნეთ, არა? Acayip. ფარულად მუშაობდი. Bir arkadaşım da ჩემი მეგობარი კი თქვენს მოპირდაპირე სახლში ცხოვრობს. ეს როგორ გაბედეთ? როგორია? საოცრებაა რა? ძალიან ფოტოგენური ხართ. საოცარი თვალები გაქვთ. ხო, საოცარი. მგონი მისამართი შემეშალა. Nereye şey? სად მიდიხარ შეჰრაზად ხანიმ? Daha iş ჯერ საქმეზე დავილაპარაკოთ. თქვენთან ლაპარაკს არ ვაპირებ, გაიწიეთ. მივხვდი, ალბათ შეგეშინდათ. Hay Allah. Çok özür. მაპატიეთ. Çekilir თუ შეიძლება გაიწიეთ. Korkmanız. მოგეშინიათ, საშიში არაფერია. მართლა. Ben deli bir მე მხოლოდ გიჟი ფოტოგრაფი ვარ. უფრო სწორად ფოტოგრაფი ვარ, მაგრამ გიჟი არა. Biraz დამიჯერეთ, მოგეშინიათ. Hadi. ჩემ დაუკითხავად. ასეთი რაღაც როგორ გაბედეთ? Bakın. მესმინეთ. Merhaba. გამარჯობა. Ece ben. მე ეჯე ვარ. İnanamıyorum. ვერ ვიჯერებ. Ya şey შეჰრაზად ხანიმი მგონი ძალიან შევაშინეთ. galiba. Niye ki? რატომ? Beğenmediniz mi? არ მოგეწონათ? Ben hastasıyım. კარგი ფოტოებია. Simit sever misiniz? სიმიტი გიყვართ? გზაში ვიყიდე. Nereden çıktı? სასმელი რატომ დანიშნეს? არ ვიცი, მალე გავიგებთ. უამრავი საქმე მქონდა. მორჩი წუწუნს და წამოდი. რა დაგემართა, ისევ რამე მოხდა? არაფერი. Bir şey. Kuaföre gideceğim. სილამაზის სალონში წასვლას ვაპირებდი. შენ როგორ ფიქრობ, თმა შევიღებო? სხვა სადარდებელი არ გაქვს? დილიდან სისულელეზე ლაპარაკობ. კარგი, აღარაფერს კითხავ. Bu nereden çıktı ya? ამას აქ რა უნდა? რა? მე თათბირზე არ შემოვალ. რას ამბობ ბენუ? Saçmalama hadi gel. წამოდი. როგორც ჩანს, მნიშვნელოვანი თათბირია. შენ შედი, მე სახლში მივდივარ. Bennu, geldiniz. ბენუ, გამარჯობა. Gördün mü gazete? გაზეთი ნახე? Ne gazetesi? Saçma sapan bir haber. ის სულელური სტატია. Ne olmuş? რა მოხდა? Şantiye. თავდასხმას ukავშირდება? Şurada თათბირზე გეტყვით, წამოდი. Ben girmez. ონურ ბეი, თუ შეიძლება მე წავალ. რატომ? Kendimi iyi hissettim. ცუდად ვარ. Olur mu canım? რას ამბობ ბენუ? Buraya kadar. რადგან აქამდე მოხვედი თათბირზე ჩემოდე. მალე დამთავრდება, ნუ ღელავ. Siz benim iznimi aldınız. ფოტოებს რომ იღებდით, მე რატომ არ მკითხეთ? Ya anlatıyorum. ხო მოგიხსენეთ შეჰრაზად ხანიმ, ასეთი პროექტია. Sizin haberiniz თქვენ არ უნდა გცოდნოდათ. Gerçekten. ეს პროექტი სტამბოლის საერთაშორისო ფოტოგამოფენისთვის კეთდება. Bir dinle. გთხოვთ, მოგვისმენეთ. Peki çabuk anlatır mısın? სწრაფად მომიყევით. Ya sizin holding ჩემმა ერთმა მეგობარმა ჰოლდინგში შემთხვევით ფოტო გადაგიღოთ. O zaman მერე მაჩვენა. ეს იდეა მაშინ დამებადა. მეც არ მჯეროდა, მაგრამ ძალიან ფოტოგენური ხართ. Yani bütün ყველა ფოტოგრაფს თქვენთან მუშაობა სურს. Bizim de bir მე და ეჯეს საერთო პროექტი გვაქვს, სახელად მან ვერ გაიგოს. ამ პროექტისთვის ვმუშაობდით. Tam da projenin პროექტის სახელმა გაამართლა. მართლაც რომ ვერაფერს მივხვდი. მე და ეჯე მოვილაპარაკეთ და გადავწყვიტეთ. Şehrazat თუ დაგვთანხმდებით, ძალიან გაგვიხარდება, თუ არა და Başta ამ წინადადებაზე არ დაგთანხმდებით. გთხოვთ, უარი არ გვითხრათ. ვიფიქრეთ მოგეწონებოდათ. რატომ უნდა მომეწონოს? მე მოდელი კი არა, არქიტექტორი ვარ. ძალიან კარგი, თქვენ ხელოვანი ხართ, უნდა გაგვიგოთ. İzninizle ben gitmek istiyorum. უკაცრავად მე წავალ. გთხოვთ შეჰრაზად ჰანიმ. გვაპატიეთ, იქნებ შევთანხმდეთ. გთხოვთ. ეს როგორ მოხდა, ვინ ამიხსნის? როგორ მოხდა, რომ ამ თავდასხმის შესახებ პრესამ შეიტყო? Niye var bizim? ვინმე შეუძლია ამიხსნას? ჰულია ჰანიმ. ქერემ ბეი, ამის შესახებ პრესამ როგორ შეიტყო, ვერ ხვდები. ერთი წუთით. ჰოლდინგზე სტატია რომ გამოაქვეყნა, იმ ჟურნალისტ სემა დურმაზი ჰქვია? Bennu? ბენუ, Evet o. დიახ. Ვფიქრობ, მნიშვნელობა არა აქვს ეს ვინ გააკეთა. იმაზე ვილაპარაკოთ ახლა რისი გაკეთება შეგვიძლია. ზეინეპ, შემთხვევით შენ ხომ არ წამოგცდა რამე? Ვერ გავიგე? Bilmiyorum. არ ვიცი. Dün akşam bir kafe გუშინ საღამო შენ და ის ჟურნალისტი კაფეში გნახეთ. აიშე ჰანიმიც თქვენთან ერთად იყო. Bir ara el salla. ხელიც დაგიქნიეთ, მაგრამ ვერ დამინახეთ. მელეკ, მე ყოველ დღე უამრავ ჟურნალისტს ველაპარაკები. ესაა ჩემი საქმე. შენ ახალი ხარ, მერე მიხვდები. დიახ. გუშინ ამას შენ ვხვდი, მაგრამ ამ თემაზე არ გველაპარაკია. დარწმუნებული ხარ? ზაფერ ბეი, ოდესმე ყოფილა, რომ საქმისთვის ზიანის მომტანი რამე გამეკეთებინოს. Gördünüz mü? Beni buraya getirtmek için ამ ტყუილს ვერ გაპატიებთ. bilir gibi değil. Aşk olsun Şehrazat. რას ამბობ შეჰრაზად ჰანიმ, რა ტყუილი? Yalan değil. ტყუილი არ არის. Şu anda bir bina. მურუზიეს ქუჩაზე სახლი დავიქირავეთ. ხუთსართულიანია, საოცარი სახლია, რომ ნახოთ მოგეწონებათ. Orayı მინდა რომ იქაურობა ფოტოგრაფიის ცენტრად ვაქციოთ. თქვენ საქმიანობას თვალს ვადევნებდით. Süper. ძალიან გვინდა რომ ამ პროექტს თქვენ უხელმძღვანელოთ. Şahane olacak. Teşekkür მადლობთ, მაგრამ არა. Ya yapma. უარს ნუ იტყვით, გთხოვთ. თქვენც მოგეწონებათ. გთხოვთ. Bakın eğer თუ ამ ფოტოებზე გაბრაზდით, Vallahi. სიტყვას გაძლევთ, ყველას გავანადგურებ. bile bırakmam. Suçlu yara დამნაშავის ძებნაში დროს ნუღარ დავკარგავთ, მედიამ უკვე შეიტყო. bir kere. Şimdi ახლა ის მოვიფიქროთ ეს როგორ მოვაგვაროთ. მე შემიძლია საპასუხო სტატია გამოვაქვეყნებინო. სტატია? Bir bülten de mi? ერთი სტატია რამეს შეცვლის? Ne yapacağız ki? როგორ მოვიქცეთ? Zeynep Hanım, ზეინეფ ჰანიმ, ბინიაფი ჰოლდინგი და მაფია ერთად მოიხსენიეს. Mafya ile aynı. ასეთი რამ პირველად მოხდა. Bu tarihimizde ilk ჯობია ყველაფერზე ღიად ვისაუბროთ. გამოძიების შედეგები მედიას შევატყობინოთ. basına olduğu gibi aktaralım. დაზარალებულები ვართ Biz mağdur და არა დამნაშავეები. suçlu değiliz. მაპატიეთ, ანკარის საავადმყოფოდან დარეკეს. სამწუხაროდ, დაჭრილი მუშა გარდაიცვალა. Bir çay daha. დედა, ჩაის კიდე დალევთ? დაგისხათ? დამისხი. ალო. ალი ქემალ. Anne nasılsın? დედა, როგორ ხარ? არა მიშა შვილო. Asıl sen შენ როგორ ხარ? დედა, Söyle oğlum. გისმენ შვილო. Anne დედა, შეგიძლია სადმე შევხვდეთ და დავილაპარაკოთ. konuşsak ne dersin? Olur. ხო შვილო. Bak Ali Kemal. ცუდი არაფერი მითხრა, კარგი? Değil mi oğlum? იცოდე, მეც ვეღარ გავუძლებ. İnanamam artık. Yarın sabah ხვალ დილით წახვალ? Akşam ახლა წასვლას აზრი არა აქვს. დაკრძალვაზე მინდა მივიდე. 6 თვე უმუშავია ჩვენთან. მართალი ხარ? ძალიან ახალგაზრდა ყოფილა. ონურ, შეჰრაზად ჰანიმი დაბრუნებაზე დაითანხმე? არ მილაპარაკია. ონურ, რატომ გიჭირს ამ პრობლემის მოგვარება? სიჯიუტე. შეყვარებულის სიჯიუტე. კარგია. Aşk böyle. სიყვარული ასე ძლიერდება. შეჰრაზად ჰანიმი არ უნდა დავკარგოთ. Şehrazat კულტურის ცენტრის პროექტიც რომ არ იყოს, Kültür merkezi projesi ბინიაფისთვის დიდი დანაკლისია. yapı için büyük kayıp. Bence როგორმე დაითანხმეთ რომ დაბრუნდეს. როცა ჩვენ შორის გაურკვევლობაა საქმეზე როგორ ველაპარაკო. მე რომ დაველაპარაკო, მგონი ესეც უხერხული იქნება. მესმის. Müsaade თუ ნებას დამრთავთ, მე დაველაპარაკები. Hem bu işi თან ამ პროექტის ერთ-ერთი მოწილეც ხომ ვარ. როგორც გინდა ზაფერ. კარგი. შესაფერის დროს გამოვნახავ და შევეცდები დავითანხმო. შეჰრაზათი ძალიან ჯიუტია ზაფერ. თუ ვერ დაითანხმებ არ გაგიგვირდეს. მეც არანაკლები վარ მოღელო. Merak etme. Var mı başka konuş? კიდევ რამე გვაქვს შესათანხმებელი? Yok. არა. Peki. კარგი. იმედი მაქვს ამიხსნი, რატომ იყავი გუშინ საღამოს ცუდად. ახლა აგიხსნა? რაღაც მოხდა, ასეა? ისედაც ხომ ნათელია. მაშინ გისმენ. Şu anda bunu ახლა ამაზე ლაპარაკის დრო არ არის. კარგი, ვერ გეტყვი რომ ძალიან მაინტერესებს. Diyemeyeceğim. როცა მოგინდება მომიყევე. Açıklarsın. ნახვამდის. Konuşuruz. დედა, ბუქეთი როგორ დაიბადა გახსოვს? რა დამავიწყებ? რამდენი ვინმე რივულებს. მაგრამ დრო გავიდა და დაგვავიწყდა. ახლა უკვე ორივე დიდი გოგოა. სწრაფად გაიზარდნენ. ცოტაც და გათხოვდებიან. Ömür geçip ცხოვრება ასე სწრაფად გადის, შვილო. ვეცადოთ, რომ ნაკლები შეცდომა დავუშვათ. აუ, მაგრამ უბედური ვარ, დედა. თან ძალიან უბედური. Ah Elma. ალქემა, რა გითხრა? Ama çocuklar შვილები ყავს. Kendini საკუთარ თავზე კი არა, მათზე უნდა იფიქრო. Alike. ალქემა, Bu akşam ამ საღამოს მამაშენს და ფუსუნს დაველაპარაკები. Kendi yüzümle konuşacağım ben. შევეცდები ყველაფერი მოვაგვარო, მაგრამ დამპირდი. Bir daha böyle დამპირდი, რომ ასე აღარ მოიქცევ. რა მოხდა, ვერ შეთანხმდით? Anlaşılacak tip. რაზე შევთანხმდებოდი? ორი უცნაური ფოტოგრაფი დამხვდა. Yani böyle საერთაშორისო პროექტს ვაკეთებთო. სერიოზულობა ვერ დავინახე. მათ როგორ ვენდო? გამოდი სულ ტყუილად წახვედი. ასე გამოვიდა. შეჰრაზად. Bugünkü დღევანდელი გაზეთი ნახე? არა, რამე მოხდა? Senin eski მინიაფი ჰოლდინგი მაფიასთან კავშირშიაო. ნახე? Bunların hepsini sana teslim ederim. Çocuk dönecek ალექემანი დაბრუნდება, მაგრამ შენ როგორ შეხვდები? Bilmiyor. Burhan Bey ბურჰან ბეი ხო, მკაცრად მიმოექცევი. დადი დეჰანი. Bu işin sen ხედავ რომ სიმკაცრით არაფერი გამოვიდა. Madem aklı başına რადგან გონს მოვიდა ვაპატიებ. Bilirim. Ama asıl შენ ფუსუნს დაელაპარაკე. ეს უფრო რთული იქნება. ჩვენი შვილები პატარები რომ იყვნენ. ვამბობდი მალე გაიზარდონ. Bitse ნაკლები პრობლემა გვექნება მეთქი. büyüyünce baş. მაგრამ პირიქით მოხდა. Hiç utanmayacak mısın? დაბრუნებას როგორ ბედავს? არ ხვენია? Yüzüme. Pişman olma. ნანობ შვილო, მაგრამ დაბრუნება უნდა. ტყუილია. Ama anne. ჯერ უნამუსო ქალთან ცხოვრობდა. Dost hayatı მერე იმანა და დაბრუნება მოუნდა. deyip evine dönecek. ასე მარტივად არ ხდება. Kızım მართალი ხარ შვილო. Ali Kemalალი ქემალი ძალიან შეცდა. yanlış yaptı. Ama მაგრამ შენი შვილების მამაა. Ben ამ სახლში ალი ქემალის დანახვა არ მინდა დედა. Anne. Gitsin. აქამდე ვისთანაც ბრძანდებოდა, ისევ იქ წავიდეს. Yavrum, შვილო, kızım ვიცი გაბრაზებული ხარ, მაგრამ ოჯახის დანგრევა არა დედა, არა. Hiç boşuna yok. ტყუილად მელაპარაკები. ფუსუნ, Sen boş შენ განქორწინება გინდა? Lafı dolandır. პირდაპირ მითხარი. Boşanmak თუ განქორწინება გინდა, ხვალვე მოვაგვარებთ. istiyorum sizi. Afiyet olsun. მიირთვით. გმადლობ. Abi dokunma. რატომ არაფერს მიირთმევთ? Yo yo. რა ვიცი. iyi böyle. არ მინდა. Beğenmediysen kabul. თუ არ მოგეწონათ სხვა რამეს მოგიტანთ. Teşekkür ederim. Sen bana bir ერთი ორმაგი არაყი მომიტანე. ახლავე. Şerefe. რაც შემეძლო ყველაფერი გავაკეთე ზაფერ. მაგრამ ისეთი რაღაც მითხრა. Kader რაც ხომ ვერ დაუპირისპირდები. Kimse çıkar. რა ვქნა? Haklısın. მართალი ხარ ონურ. Yaşa. მაგრამ თუ გავიხსენებ შეჰრაზადმა რამდენი რამ გადაიტანა, Kaderden korkmak ბუნებრივია რომ ეშინია. sayılmaz. İyi de bunu ო, მაგრამ მე რა დავაშავე ზაფერ? ონურ, რატომ არ გესმის? შეჰრაზადს ეშინია და უნდა რომ ამ შიშის დაძლევაში დაეხმარო. Vazgeçerim. შენ კი ფარხმალის დაყრას აპირებ? დაფიქრდი ონურ. Doğru. ყველაფერი გამოგივა. Ama biz საქმეს მეორე მხრიდან შევხედოთ. Konuşalım. Bin Yapı'ya doğru. ბინიაფიში დაბრუნებაზე უარი რომ თქვას, მერე როგორ მოვიქცეთ? Onsuz devam edeceğiz. მის გარეშე ვიმუშავებთ, ზაფერ. Şehrazatsız. შეჰრაზათის გარეშე? Şehrazat. ო, შეჰრაზათის გარეშე. Zorla döndür. ძალით ხომ ვერ დავაბრუნებთ, ზაფერ? რა ხდება? რამდენი ხანია ხმა არ ამოგიღია? ასე ჩუმად უნდა ვისხდეთ? ვერ ერთობით? Yani შენ თუ ერთობი? Sen eğlenebiliyorsun. ეს გართობაა? თუ არ გინდათ წადით. ძალით მოგიყვანეთ? Zorla mı getirdik sizi buraya? თქვენ მიინდომეთ იახტის ნახვა. Eğlenemiyorum. ვერ ერთობით? Sanki mecbur. თითქოს ვალდებული ვარ რომ გავერთოთ. Nesi var რა სჭირს? Kafayı yedi. გაგიჟდა. Baksana. ნამდვილად ასეა. Aman be. ხედავ. Hadi წამოდი კლუბში წავიდეთ. Gidelim. წავიდეთ. აქ დარჩენას რა აზრი აქვს? ეს რა არის? Penguen. პინგვინი. İngilizcesi? ინგლისურად. Aferin. Bu ne? ეს? თოვლის კაცი. İngiliz. ინგლისურად. Snowman. Hı hı. Aferin. ოჩახ. ეს რა იყო? ნიანგი. ინგლისურად როგორ არის? Crocodile. Oh, ჩემი ყოჩახის შვილი. benim oğluma. Benim ძალიან ჭკვიანია. ეს რა არის? Bu ne? აბა ეს რა არის? Fil. პილო. İngilizce. ინგლისურად? ალო. Şehrazat შეჰრაზად ხანიმ. Buyurun. გისმენთ? İyi akşamlar. გამარჯობა. ზაფერ გუნდუზალპი ვარ. Zafer. გამარჯობა ზაფერ ბეი, როგორ ხართ? Teşekkür ederim. გმადლობ, თქვენ როგორ ხართ? Teşekkür ederim. გმადლობ, კარგად. Kulağıma bir şey. ყველაფერი შევიტყვე, Çok üzüldüm. Ama bir მაგრამ დარეკვა ვერ მოვახერხე. kusura bakma. მაპატიეთ. Rica ederim. რას ამბობთ, არა უშავს. Önemli değil. Tas. Yarın sabah თუ შეძლებთ, იქნებ დილით ერთად გვესაუზმა. თან დავილაპარაკებდით. biraz sohbet ederiz. Zafer. ზაფერ ბეი, დიდი მადლობა რომ მომიკითხეთ. Teşekkür ederim. Ben de konuş. ხვდები რომ ჩემთან საუბარი გინდათ, მაგრამ Bin yapayım. მე ბინიაფიდან წამოვედი. Biliyorum, biliyorum. ვიცი, ვიცი. Ama ben მე ონურის და ქერემის მეგობარი ვარ. Bu proje მაგრამ ამ პროექტში მათი უფროსი ვარ. sıfatıyla patronları ჩემი თანხმობის გარეშე თქვენს განცხადებას ვერ დააკმაყოფილებენ. ხომ გესმით? Ortaya koymazlar. Teşekkür ederim. დიახ, მაგრამ გთხოვთ. მე აღარ დავბრუნდები. Beni kır- იმედი მაქვს არ მაწყენინებთ. რას ამბობთ? Sizi kırmak ეგ არც მიფიქრია. კარგი. თქვენი ხათრით ზაფერ ბეი. თუმცა არაფერს შეცვლის. ხვალამდე. ღამე მშვიდობისა. კარგი, ღამე მშვიდობისა.